ახლა კი გაგიზიარებთ ამბავს, თუ როგორ დაიწყო ბათუმელმა ოსტატმა 4 წლის წინ ხელნაკეთი ნივთების დამზადება და რეალიზაცია. Ravens Bros შესაქმნელად შთაგონების წყარო ყვავი Ray Ray გახდა. საკუთარ იდეებზე ხორცის შესხმაში კი პროექტი აწარმოა საქართველოში დაეხმარა. როგორია ხელნაკეთი ნივთების ქმნის პროცესი? ტოგო მეგრელაძის პორტრეტი მაცნეს ობიექტივში. ვიგებთ ტყავს, ეს მომზადებული ესკიზი გადაგვაქვს ტყავზე და შემდეგ იწყება ტულინგის და კვეთის პროცესი. ტულინგის დაწყებამდე ოსტატ სპეციალური ინსტრუმენტით ტყავზე ფორმები გამოჰყავს. ტოგო მეგრელაძეს ეს საქმე ყოველდღურობად ბოლო 4 წელია იქცა. ძირითადად მითოლოგიის პერსონაჟებს ირჩევს, ახლა საფულეზე ტყის ღმერთის სახეს ამუშავებს. კელტური მითოლოგიის ტყის ღმერთია გამოსახული ქალი. Ესკიზი ავიღებ ინტერესიდან და ხშირად ვიღებ ხოლმე იქედან. ღმერთები მითოლოგია ზოგადად ახლოა იმასთან, რა სფეროშიც მუშაობ ხოლმე და თვითონ მიზიდავს მე თვითონაც და მაგეთო ხშირად ვცდილობ ანტიკური ხანის ან შუა საუკუნეების ღმერთების დატანას ტყავზე ესკიზებს. ყველაფერი 4 წლის წინ დაიწყო. საკუთარი შესაძლებლობებისთვის გასაქანი რომ მიეცა ძალები გამოსცადა. პროექტი შეადგინა და აწარმოეს საქართველოს საკუთარი იდეით დაფინანსებისთვის მიაკითხა. მაინტერესებდა ხატვა ბავშვობიდან მიყვარდა და გადავწყვიტე ხშირად ვიდეოებს უყურებდი ტყავის ტულინგზე, გადავწყვიტე მე თვითონაც გამეკეთებინა და უწერე პროექტი აწარმოეს საქართველოს რომლებაც დამაფინანსებს და გამოვიწერეს ყველა ინსტრუმენტი რაც მჭირდებოდა. სახელოსნო Ravens Bros სწორედ 4 წელია ფუნქციონირებს. ნაწარმი ხარისხიანი ტყავის გამზადება. ხელსაქმით თვითნასწავლი ოსტატი სიამოვნებას იღებს. ამბობს, რომ სირთული ახლავს, თუმცა პოზიტიური მუხტი უფრო მეტია. ნახატების გაკეთება სიამოვნებს და ყველაზე უფრო მერთულება მოკერვა თვითონ. იმიტომ რომ ხელი ვკერავ. ტყავი თვითონ სქელია ძალიან და დიდძალეს მოვასთანა დაკავშირებული თავიდან თითები სუმაზოლებში მქონდა, მაგრამ ახლა უკვე მიაჩვია ხელებ. ქლიან პროცესით მხოლოდ სიამოვნებას ვღებულობ ხოლმე. სახელი Ravens Bro 28 წლის ტოგოს გარდაცვლილ მეგობარს უკავშირდება. რაც არ უნდა გასაკვირად გეჩვენოთ, წელიწად ნახევრის განმავლობაში ხელოვანი Ray Ray-ის უბლიდა. Ray Ray ყვავი იყო. გარდაიცვალა სამწუხაროდ. გადავწყვიტე ყვავის მეგობარი დამერქვა, ანუ ბრო პირდაპირ მნიშვნელობით ძმა, მაგრამ ინგლისურ სლენგში როგორც მეგობარს ძმაკაცს ესე გამოიყენებენ და მაგის შემდეგ სხვათაშორის საქმეც უფრო წარმატებულად წავიდა. მინდოდა რომ რაღაცნაირად ჩემს შემოქმედებაში დარჩენილიყო. პროცესი რამდენიმე ეტაპს მოიცავს. ჯერ ესკიზს არჩევს, მერე ტყავზე გადააქვს. ამის შემდეგ კი ყველაზე რთული ტულინგი იწყება, რაც ჩრდილების გამოყვანით, შეღებვით და ბოლოს მოდელის აწყობით სრულდება. საშუალო სირთულის სრულყოფილი ნამუშევრის დასრულება 2 დღეს საჭიროებს. ჩვენ ბაზარზე საკმაოდ ჭირს მათი გაყიდვა, იმიტომ რომ თვითონ თვითღირებულება ძვირია. შრომაც, ну, პატარა შრომა არ მიდის და მაგითო ფასი დიდი აქვს სამწუხაროდ. აქვს საკუთარი გვერდი Facebook-ზე, მუშაობს შეკვეთებზეც. სურს რომ სამომავლოდ ბრენდი შექმნას. ამ ეტაპზე ფინანსური შესაძლებლობები აპრკოლებს.